მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთი დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის ჩვენ მოვიხსენეთ დღეს აი ჩამოლოცვაში თქვენ მოისმინეთ რომ ცოტნე აღსარებლის სამშობლოსათვის თავდადებულის ხსენება ეს იგივე ცოტნე დადიანი რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით ეს ისტორია მე-13 საუკუნეში ცხოვრობდა იცით კოხტასთავის შეთქმულება იცით იქ შეთქმულების შეპყრობა და მათი მზეზე თავწასმული დასმა რომლებსაც შეუერთა ცოტნე დადიანი და მანაც განიმოსა ტანისამოსი ისიც მათნაირად დაჯდა და არ მიატოვა თავისი მეგობრები, როგორც ისინი იტანჯებოდნენ, თვითონაც გადაწყვიტა, რომ ასე დატანჯულიყო. და ამან შედეგი გამოიღო, ამან თავისი თავიც გადაარჩენინა და სხვებიც. ქართველი კაცი ამბობს, სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილის სახელოვანი და ამ სულისკვეთებით ცხოვრობდა ქართველი ადამიანი. აი სხვათა შორის, ახლა ჩვენ რო ბავშვები გყავდა ბანაკში, იქ იყო ერთ-ერთი, ესეთი წესი იყო ყველასთვის საერთო, რომელიც თვითონ მოიფიქრეს ბავშვებმა, მე ფარულად ჩამოვაწერინა, ესე იგი, ვის რა წესი უნდოდა, რომ იქ ყოფილიყო და ერთ-ერთი იყო ასეთი, რომ რაღაცა რო ითქმება იმ საათზე, ზუსტად უნდა შესრულდეს იმ საათზე. თუ არა და ვინც, აი მაგალითისთვის ვიტყვი, ტრაპეზი უნდა ყოფილიყო 9 საათზე, თუ ვინმე დააგვიანებდა, ის დარჩებოდა მშიერი. ხო და რამდენიმე ბავშვმა დააგვიანა. დაახლოებით 10-მა ალბათ, არ ვიცი. ისინი დარჩნენ მშიურები და ამ 10-დან ერთ-ერთი იყო ისეთი, რომელსაც ჯანმრთელობა იმდენად არ უწყობდა ხელს და ჩვენ შევთავაზეთ, რომ ის ყოფილიყო ტრაპეზზე. სხვათა შორის მასაც ცოტნე ჰქვია, შემთხვევით ხო არ არის? იმ ცოტნე დადიანის მადლი იფარავს ამ ბავშვსაც ალბათ და ცოტნე შევთავაზეთ, რომ დარჩენილიყო ტრაპეზზე. და ცოტნემ თქვა, რომ არაო, ჩემი ძმები მშიურები არიანო და მეც არ შევჭამ. ხო და სანამ ეს განწყობა არის ქართველ ადამიანში, მანამდე კარგად არის ჩვენი საქმე. ეს რო დაიკარგება და ღმერთმა ნუქნას დაიკარგოს, ეს არ უნდა დაიკარგოს. თუ დაიკარგა, მაშინ უკვე ჩვენი საშველი აღარაფერი აღარ იქნება. ერთ ადამიანს სანამ შეუძლია, რომ მეორე ადამიანის ტკივილი იტკივილოს და მის ადგილზე დააყენოს საკუთარი თავი, მანამ ჩვენ არაფერი არ გვემუქრება. მაგრამ ეს თუ წაიშალა, მერე ხორციელად ყველაფერიც რომ კარგად იყოს, არაფერი საშველი არ იქნება. და ჩვენ საამისო მიზეზები ძალიან ბევრი გვაქვს. ამ ბოლო წლებში უამრავი რამ მოხდა ისეთი, რომ ჩვენ ერთმანეთის ტკივილი ვტკენოდა. თუნდაც აი ამ ბოლოს განვითარებული მოვლენები, რომელიც ჯერ კიდე შეიძლება ითქვას დასრულებული არ არის. ადამიანი თავის მეუღლეს ეძებს, შვილებს ეძებს, ვერ პოულობს. ძალიან მძიმე მდგომარეობა. და ვისაც შეუძლია, რომ მათი ტკივილი ეტკინოს, ვისაც შეუძლია მათთვის ილოცოს, მათთვის თუ რამის გაკეთება შეუძლია გააკეთოს, ეს არის ის თვისება, რაც ჰქონდა ცოტნე დადიანს. ეს არის ის თვისება, რა თვისება მათ გადაარჩინა და დღემდე მოიყვანა ჩვენი ერი. დღეს არის ასევე, აი 1021 წელს, სწორედ 12 აგვისტოს მოხდა ძლევაის საკვირველი, ასე უწოდა მას ისტორიამ. ეს არის დიდგორის ბრძოლა. როდესაც დავით აღმაშენებელმა ძლია მტერს და არა მარტო დავითმა, არამედ ქართველობამ ძლია მტერს და საინტერესო რა იყო იქ კიდევ რომ, აი რა გავძალიან ქრისტიანობას.
გახსოვთ თქვენ რომ დავითმა უკან წასასვლელი გზა ჩახერგა რომ ვინმე სასტური არ ქონოდა ღალატის იმიტომ რომ ეგეთი მოღალატეებს სახშიც არიღებდნენ დედა ეუბნეოდა შვილს რომ ზურგში დაჭრილი არ მოხვიდე სახში ქართველი ადამიანის დედის განწყობა ესეთი იყო რომ მოღალატე შვილი არ ყავდა მას და ჩვენ შემთხვევაშიც ესეა ის ძლევა ის საკვირველი გამარჯვებით აღინიშნება მაგრამ როგორც პატრიარქი ამბობს თითოეულმა ჩვენთაგანმა საკუთარ თავში და ჩვენს გარშემო უნდა გადავარჩინოთ ჩვენი წილი საქართველო ნახეთ როგორ ამბობს ის არ ამბობს რომ ჩვენს გარშემო უნდა გადავარჩინოთ ჩვენი წილი საქართველო ის ამბობს საკუთარ თავში ჯერ საკუთარ თავში და მერე შენს გარშემო უნდა გადაარჩინოთ და დაიცვა შენი წილი საქართველო თუ ადამიანი მხოლოდ გარეთ ეცდება რომ გადაარჩინოს ყველა იქნევს სიცხელებს მაგრამ თუ ადამიანი ჯერ ეცდება საკუთარ თავში გადაარჩინოს ის ქართული სულისკვეთება რაც არის საკუთარ თავში გადაარჩინოს ის ქრისტიანული სოფხედელობა და ცხოვრების წესი შეინარჩუნოს ასეც შეიძლება რომ მის გარშემოც რაღაცა შეცვალოს წმინდა სერაფიმ საროველი ამბობს იცხოვნე შენი თავიო და შენს გარშემო ათასები ცხონდებიან ჯერ კიდევ ძველი აღთქმის სიბძნე ამბობს რომ საკუთარი თავის მომრევიო ქალაქის ამღებს ჯობიაო იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა ქალაქი დაიპყროს მაგრამ საკუთარ ნებებს ვერ ჯობნიდეს და ესეთი უფრო უკან დგას ღვთის წინაშე ვიდრე ის რომელმაც ჯერ საკუთარ თავს აჯობა ამიტომაც ამბობს პატრიარქი რომ შენს თავში და შენს გარშემო უნდა გადაარჩინო შენი წილი საქართველო ყველას აქვს თავისი დიდგორი და თავისი ბასიანი საბრძოლველი ისე არ არის რომ ეს მარტო მოხდა 10 საუკუნის წინ და დამთავრდა ეს არ დამთავრებული მაშინ თუ ხორციელად იყო ბრძოლა ეხლა სულიერად არის ეხლა ზნეობრივად არის ამიტომ შეიძლება ითქვას რომ თითოეული მორწმუნე ქრისტიანი ხასუსა მორწმუნე ქრისტიანი დგას სწორედ იმ დიდგორის ველზე რომელსაც უკან დასახევი არ აქვს ჩახერგილი უკან სად არის დასასვლელი უკან ჯოჯოხეთი აი წინ არის სასუფეველი წინ არის გამარჯვებისთვის ბრძოლა და ვინც იბრძვის გამარჯვების შესაძლებლობა მას აქვს ვინც ხელებს ჩამოუშვებს და არ იბრძვის იმისთვის შეუძლებელია გამარჯვება ის კი არა ვინც იბრძვის და გამარჯვება უნდა მანაც შეიძლება ვერ გაიმარჯვოს მით უმეტეს ვინც ხელებს ჩამოუშვებს და დანებდება ის სულ ვერ გაიმარჯვოს და დანებება ჩვენ შემთხვევაში რა არის როდესაც ადამიანი მიეჩვევა იმას რა მდგომარეობაშიც არის და არ ეცდება რომ გააუმჯობესოს მიეჩვევა რომ რა უყო ესეთი ვარ და რა ვქნა ხშირად გაგგონი ესეთი ვარ და რა ვქნა ხო და ესეთი იღუპება მე ანუ რას ნიშნავს ვიღუპები და რა ვქნა ხო და დაიღუპები თუ არ თუ ხელს არ გაანძრო თუ რაღაცას არ მოიმოქმედებ დაიღუპები ახლა ადამიანი რომ იხრჩობა რა უნდა ქნას აა ვიხრჩობი და რა ვქნაო უნდა გაანძრიოს ხელი რაღაცა უნდა მოიმოქმედოს ისე დაიხრჩობ ჩვენ შემთხვევაშიც ეს არ შეიძლება ადამიანმა ჩათვალოს რომ რა უშავს ახლა როგორ ცხოვრობ აბა მეტი რა ვქნა პირიქით ყოველთვის უნდა ფიქრობდეს რითი გააუმჯობესოს ჯერ იმას უნდა ფიქრობდეს რომ რასაც აკეთებს ისიც არ დაკარგოს ის დაიჭიროს მткиცეთ ეფყრას და მერე ის დაივიწყოს რასაც აკეთებს და გააკეთოს სხვა კიდე უფრო უკეთეს მერე მეორე დღეს კიდე უფრო უკეთეს მოციქული პავლე ამბობს რომ უკანას ამას დაივიწყებ და წინას ამას მიუწვდები ანუ უნდა დაივიწყო გუშინ რაც თუ რამე სიკეთე გააკეთე და იმაზე იფიქრო წინ რა არის გასაკეთებელი ეხლა ადამიანმა გუშინ რომ რაღაცა შეჭამა ამის იმედად იტყვის რომ ხვალ აღარ მინდა საჭმელი აი გუშინ ხო ჭამე ხო ვერ იტყვის აი პირიქით ცდილობს რომ ხვალისთვის რაღაც მოიპოვოს კიდე მერე ზეგისთვისაც მოიპოვოს კიდე რაღაც ესეა სულიერი გაგებითაც ესეა
ვერიტყვის რომ აი გუშინ რომ ვილოცე ეს ხვალად საკმარისი იქნება. წინა წელს რომ ვიმარხულე ეს შემდეგ წელსაც საკმარისი არ იქნება საკმარისი. ესე რომ წმინდა გრიგოლ ნოსელი ასეთ რამეს ამბობს. მარადის საკუთარ თავზე მაღლა. ეს ესეთი ფთიანი მოწოდება თითოეული ქრისტიანისთვის. მარადის საკუთარ თავზე მაღლა. ყოველთვის უნდა ეცადოს ადამიანი, რომ თუნდაც მცირედით, მაგრამ საკუთარ თავზე ამაღლდეს. ანუ ხვალ კიდე მეტად მიუახლოვდეს უფალს. და ნიშანი იმისა, ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, უფალთან მიახლოების ნიშანი არის ის, რომ ადამიანი საკუთარ თავს უფრო მეტად უღირსად თვლის. არა ის, რომ დამსახურებებს უთვლის თავის თავს, არამედ უფრო მეტად და მეტად უღირსად თვლის. თუ ეს პროცესი არ იქნა დაწყებული, ესე იგი ადამიანი წინ არ მიდის. რაც უფრო ადამიანის სინათლეს უახლოვდება, მით უფრო ამჩნევს მტრის ძალიან მცირე ნაწილაკებსაც კი. და სიბნელეში შეიძლება ადამიანი ძალიან ჭუჭყიანიც იყოს, მაგრამ ეს არ ჩანდეს. რაც უფრო ნათელთან, ანუ ღმერთთან ახლოს მიდიხარ, საკუთარ თავში უფრო მეტ სიავეს ამჩნევ ადამიანი. და თუ ამას არ ამჩნევ, ესე იგი არ მიდიხარ მასთან ახლოს. ისე რომ აი ჩვენ დავივიწყოთ ის, რაც უკან იყო და რაც წინა გვაქვს გასაკეთებელი, იმაზე ვიფიქროთ. ერთმა დალოცვილი და გახარებულები გამყოფთ.